სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. დღევანდელი დღე სულის შაბათად იწოდება და ეკლესია განსაკუთრებულად აკეთებს აქცენტირებას ჩვენს გარდაცვლილებზე, ძმებზე, ჩვენს მოყვასზე, გარდაცვლილ ადამიანებზე. მიცვალებულთა მსახურებები აღესრულება ყველა ეკლესიაში მართლმადიდებელში. და ეს გარკვეულწილად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოგვიწოდებს რომ ვიზრუნოთ ჩვენი გარდაცვლილი ადამიანებისათვის. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია იმითაც, რომ გარდაცვალებას, ანუ როგორც ასეთი სიკვდილი გავიაზროთ უფრო ფართო კონტექსტში, რასაც ჩვენ თუნდაც დღევანდელი სახარებისეული საკითხავი მოგვიწოდებს ამისკენ, გვაძლევს ამის შესაძლებლობას და ზოგადად ქრისტიანული სწავლებაც ესეთია და რა თქმა უნდა პირველ რიგში გავიაზროთ ჩვენი გარდაცვალებას, რომელიც უეჭველად დადგება და ეს არც თუ ისე დიდი ხნის მერე იქნება. როგორც ხშირად გვითხოვს ამ ქვეყნიური ცხოვრების ფინალი გარდაცვალებაა, რომელიც შემავალი კარებია მარადისობაში, მაგრამ ამ ქვეყნიური ცხოვრების ფინალი რადგან არის გარდაცვალება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორი იქნება ის ჩვენთვის. იმიტომ რომ თუ ფინალი არ ვარგა, საქმეც არ ვარგა, ამაზე ჩვენ ადრეც გვისაუბრია. ამიტომ მთელი ჩვენი საქმე ცხოვრება, მთელი ცხოვრება არის ჩვენი საქმე და მისი დასასრული თუ ცუდია, შესაბამისად ცხოვრება ტყუილუბრალოდ გაგვივლია და ცუდია. ჩვენ ქრისტიანები იმით განსხვავდებით არაქრისტიანებისაგან, რომ ჩვენ გამოკვეთილი გვაქვს ცხოვრების საზრისი და მიზანი. ის არ არის აბსტრაქტული, არ არის გადაღაბნილი, არ არის რაღაც გაუგებარი, არ არის რაღაც აბსტრაქტული რელიგიურობა, სულიერი მოძრაობა, ინტუიცია. ის არის კონკრეტული ძალიან გამოცხადებითი ჭეშმარიტება, რომელსაც ჩვენ რწმენით ვიღებთ და მას ქვია იესო ქრისტე. არც მეტი, არც ნაკლები. დანარჩენი უკვე ადამიანზეა დამოკიდებული, რამდენად გაიაზრებს ამ გამოცხადებულ ჭეშმარიტებას, რამდენად მიიღებს და რამდენად იცხოვრებს შესაბამისად. აი წარმოიდგინეთ, ჩვენ ახლა მონათლულები ვართ, ბუნებრივია და ეკლესიის წევრები ვართ, აგერ წლები, აღსარებლები, მაზიარებლები, წარმოვიდგინოთ ერთი წამით, რომ ჩვენი ცნობიერების ადამიანი გარკვეული გამოცდილება თეორიული ღვთისმეტყველებაში გვაქვს, რაღაცები წაგვიკითხავს, რაღაცები მოგვისმენია და გაგვიგია. კაცმა რო თქვას ადამიანი მზად უნდა იყოს იმისათვის, რომ მოინათლოს, მას სახარებაც უნდა იცოდეს, მან გარკვეულად ეკლესიის სწავლებაც შესაბამისად წმინდა მამებსაც უნდა ეცნობოდეს, მან უნდა იცოდეს ღვთისმსახურების შესახებ, მან უნდა იცოდეს ასკეტური ცხოვრების შესახებ, მან უნდა იცოდეს რა არის ლოცვა, მან უნდა იცოდეს რას ნიშნავს სინანული, აღსარება. აი ჩვენ თავი რო წარმოვიდგინოთ, ჩვენ თქვათ ეს ყველაფერი ვიცით, რაც ვიცით, რაღაცა მაინც ხო ვიცით და ჩვენ ვართ მოსანათლი. და აი ჩვენ მემზადებით ნათლობისათვის. აი წარმოვიდგინოთ, მივდივართ, ვეცნობით იქ როგორ ხდება ყველაფერი და გავიაზროთ, რა თქმა უნდა, ნათლობას აქვს საიდუმლო მხარე, რომელსაც ჩვენ ვერაფერს ვიტყვით, რასაც მირონცხება და მანამდე კიდე წყალში თაფლაქვია, ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვით იქ რა ხდება. ეს საიდუმლო მხარეა, რომელიც ადამიანმა შეიძლება განიცადოს მისტიკურად, შეიძლება არ განიცადოს, ეს ღმერთის ხელშია და ადამიანის გულზეც გარკვეულწილად დამოკიდებული, მაგრამ მანამდე ის რაც ჩვენ გვეკუთვნის, რაც ჩვენი საკეთებელია და ჩვენი გასააზრებელია, ეს არის აღთქმის დადება და აღთქმები, ერთი აღთქმა არ არის, აღთქმებია, მთელი რიგი აღთქმებია, რომელიც ჩვენ უნდა დავდოთ და წარმოიდგინეთ, აი ჩვენ, რომელმაც მეტნაკლებად რაღაცა ვიცით, გააზრებულად უნდა დავდოთ აღთქმა და ეს აღთქმები კონცენტრირებულია იესო ქრისტეზე. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ბოროტს განვეშორებით, გასაგებია, მაგრამ იმიტომ კი არა, რომ განვეშორე და მორჩა, არამედ იმიტომ, რომ შეუდგე ქრისტეს, რომ ის ჩემი არა მარტო ღმერთია, არამედ მეფეც არის, მე მისი მორჩილებით ვიწყებ ცხოვრებას იმ წამიდან, როცა მე ნათლღებული ვიქნები. ანუ ჩემი ცხოვრება კონცენტრირებული გახდა იესო ქრისტეზე. და აგრეთვე ნათლობისას იდება აღთქმა, რომ მე მარადილ ცხოვრებაში ვიყურები, მოველი აღდგომა სამკვდრეთი და ცხოვრებასა მერე მისამი საუკუნესას. ამინ. ანუ მარადისობაში, ეს ჩემი ქრისტესადმი დამოკიდებულება მარადისობაში გადადის და მარადისობაც ქრისტეა ჩემთვის და ყველაფერი ქრისტეა ჩემთვის. მე წარმოვიდგინეთ, ჩვენ რომ მონათლულები არ ვიყოთ და ახლა რომ ვაპირებდით მონათლას, ვიქნებოდით თუ არა, სწორად გავიაზრებდით თუ არა, უბრალოდ აი ამ პასუხისმგებლობას, რაც ნათლობას მოსდევს. და თუ ჩვენ ამას გავიაზრებთ და ცოტა შევცმუნდებით და ეს მობილიზებული გავხდებით, რომ აი ეს როგორი მობილიზება უნდა გქონდეს ადამიანს, რომ მოინათლოს, ხო და ვინ გვიშლის, როცა ჩვენ შეგვიძლია მოვახდენოთ აქტუალიზირება და ესეც არის ყოველი აღსარება, ყოველი სინანული, ყოველი ლოცვითი აღმოხრება, აღმოთქვა ლოცვის სიტყვებისა, ყოველი ზიარება, ყოველი უფალო იესო ქრისტეს შემიწყალება, ყველაფერი ეს არის აქტუალიზირება სწორედ ნათლობის აღთქმისა. და ეს ყველაფერი კიდევ ვიმეორებ კონცენტრირებული უნდა იყოს იესო ქრისტეზე.
და სიცოცხლეც რადგან იესო ქრისტეა, შესაბამისად, აი მიცვალებულთა ხსენებაა, ხო? რადგან მე ვარ სიცოცხლე ამბობს, ხო? რადგან სიცოცხლეც იესო ქრისტეა, მაშინ იესო ქრისტეს გარეშე სიცოცხლე არ არის და იმდენად რამდენადაც არის რამდენადაც ჩემში იღებს უფალი, ჩვენი იესო ქრისტე, იმდენად ცოცხალი ვარ, რამდენად ის ჩემში არ არის, მე ცოცხალი არა ვარ. ხოლო თუ ღმერთი ჩემშია სამყაროს შემოქმედი და მე მას ვერ ვგრძნობ, ესე გამოდის რომ პირუტყულ მდგომარეობაში ვიმყოფები და ჩემში სიცოცხლე არ არის, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ადამიანი ამ სიცოცხლეს ვერ გრძნობდეს და ვერ გრძნობდეთ და ჩვენ ვიცით, ახლა თუ ჩვენ სულიერად ვცხოვრობთ, როგორი ბრძოლა გვაქვს მუდმივად ყოველდღიური საკუთარ თავთან, რომ სიცოცხლე, რომელიც იესო ქრისტეა, რომელიც ჩვენში გიებს ნათლობის მერე, რომ ჩვენ იგი შევინარჩუნოთ და მას ხელი უპყრათ და ხელი არ გაუშვათ. რამდენი ძალისხმევა გვჭირდება, როგორი კონცენტრირება გვჭირდება მასზე. მთელი ჩვენი არსების ამ საუბრის ფონზე დღევანდელი საკითხებსაც თვალი გადაულოთ, ვფიქრობ ეს ძალიან საინტერესო იქნება. აი უფალი როგორ საუბრობს, ეს იონეს მეხუთე სახარებაა, მეხუთე თავია, იონეს სახარების მეხუთე თავია, რომელიც სწორედ მიცვალებულთა მსახურების დროს იკითხება. უფალი ხაზს უსვავს თავის ღმერთობას და ამ შემთხვევაში წარმოაჩენს თავის ღმერთობას ძალმოსილებით, რომელიც მხოლოდ ღმერთ შეიძლება გქონდეს. იმიტომ რომ ჩვენ როგორც ადამიანს ვხედავდით იესო ქრისტეს, როგორც მისი სიტყვა გვესმის, როგორც ადამიანის სიტყვა სახარებაში და მის ხორცსა და სისხლს მივიახლებით, რომელიც აი ესე სიმდაბლით და კნინობით მოგვეცა და თქვა რომ ეს ჩემი ხორცი და სისხლია და შემჭამეთ. ანუ სიმდაბლით შემოდის ჩვენში, გონება მიუწვდომელი სიმდაბლე ეს თავისთავად ცხადია და ეს გვაყენებს იმ საცდურის წინაშე, რომ ჩვენ მას გაუთამამდეთ, ჩვენ მას თავხედურად მოვექცეთ და ესეც ვაკეთებთ სამწუხაროდ, ვერ გავიაზროთ ვისთან ხდება კავშირი, როცა ჩვენ ვეზიარებით. და ამიტომ ასეთი სიტყვები, როცა იუდეველებს ახსენებს უფალი თუ ვინ დგას მათ წინაშე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ სულ მუდმივად გვჭირდება ამის გახსენება, თუ ვინ არის ის, ვის სისხლს და ხორცსაც ჩვენ ვჭამთ, ვინ არის ის, ვისაც ლოცვებში მოუწოდებთ და ვინ არის ის, ვისი სიტყვები ჩვენ სახარებაში გვესმის. ვინ არის ის? უფალი ესე ეუბნება მაშინდელ იუდეველებს. რამე თუ ვითარცა იგი მამა აღადგინებს მკვდართა, თუ წამდათ რომ ღმერთს შეუძლია ადამიანი მარადიულად აცოცხლოს. და ღმერთს და მამას ამ შემთხვევაში როგორც შემოქმედი, იმიტომ რომ იუდეველებს არ ქონდათ მიმართვა ღმერთისადმი მამაო, ეს მერე ქრისტემ მისცა თავის მოწაფეებს. იუდეველები ამბობდნენ, რომ ჩვენი მამაა, როგორც შემოქმედი, ასე შეიძლება ყველა რელიგიის წარმომადგენელმა თქვას, მაგრამ მამა როგორც შემოქმედი. მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ არა უბრალოდ მამა როგორც შემოქმედი, ეს თავისთავად ცხადია, არამედ როგორც მამა ნამდვილ შვილთან, იმიტომ რომ მე და მას ერთი მადლი გვაქვს, იმიტომ რომ თავის ენერგიას მაძლევს და ღვთის ტაძრად ღვთის, ქრისტეს თანამემკვიდრედ მხდის. ეს საერთოდ სხვა ურთიერთობაა ღმერთსა და ადამიანს შორის. და ამბობს, რომ როგორც მამა აღადგინებს მკვდართა და აცხოვნებს, ანუ გადაარჩენს, არა მარტო აღადგინებს, არამედ გადაარჩენს, ცხონება გადარჩენას ნიშნავს, აგრეთვე ძეც, რომელთა ღნებავს აცხოვნებს. ნახეთ? აი ძალაუფლება მარადიული სიცოცხლის მინიჭების ძეს ვისაც ნებავს, ვისი გადარჩენაც ნებავს ძეს, იმას აცხოვნებს. აი ეს მამის ძალაუფლება და გვახსენებს, რომ მის ხელში ეს ყველაფერი. არც მამას ჯის არავის, არამედ ყოველი სასჯელი მისცა ძეს. ანუ ეს გასამართლება თითოეული რატომ? იმიტომ რომ ადამიანი თავისუფალი, მოაზროვნე არსება, შესაბამისად პასუხისგებელი. პასუხისგებლობა ნიშნავს იმას, რომ ადამიანი სასჯელის წინაშე წარსდგება თავის ცხოვრების გამო. და აი ეს განმსჯელი არის ძე ღვთისა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, როგორი მოწყალია უფალი, ჯვარცმის დროს, როგორ განსჯის მკვლელებს, თავის კვლელებს, მიუტევე მამაო, რამე თუ არ იციან რას აიქმან და უფალი სხვა ადგილას ამბობს კიდევაც, რომ მე კი არ განგსჯით, მე პიროვნულად არ განგსჯით, მაგრამ იქვე ამბობს ჩვენს დასაფიქრებლად, რომ სიტყვა, რომელსაც მე ვამბობ, იმ სიტყვით განისჯებით. ანუ ქრისტე რომ ჩვენ არ გვისჯის პირადად, იმიტომ რომ მას უყვარვართ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ვისჯებით, იმიტომ რომ ჩვენ თუ კავშირს წყვეთ მასთან, იმ ზნეობრივი და იმ სულიერი კანონის წინაშე, რომელიც განკაცებულმა ღმერთმა გამოამჟღავნა, განაცხადა, რომელიც არის საფუძველი ადამიანის მარადიული სიცოცხლისა, თუ ადამიანი ამაზე უარს იტყვის, ის აღმოჩნდება ამ სიცოცხლის გარეშე. და ამიტომ ამბობს, სიტყვა, რომელსაც მე
ვიტყვი იმ სიტყვით განისჯებით. მე არა, სიტყვა კანონი. არის კანონმდებელი და არის კანონი. მე თუ უარყოფ კანონმდებელთან მამაშვილობ ურთიერთობას, აღმოჩნდები ცივი კანონის წინაშე. ეს ემართება ყველა იმ ადამიანს, ვინც ქრისტეს უარყოფს. აქ კიდევ ერთი საინტერესო რამ არის, რომ მამა ჟის, არცა მამას ჟის არავის და არამედ ყოველი სასჯელი მისცა ძეს, ეს ნიშნავს იმას, რომ მამა ტრანსცენდენტული ყოფიერება, ხო, ამას იმიტომ ამბობ, რომ გავიაზროთ ვიზია საუბარი. ესე სამყაროს galaktikების შემოქმედზე. მამა თითოეულ ადამიანს, ჩვენ ვიცით მამა როგორ უყურებს სამყაროს, ძველ აღთქმაშიც კარგად ჩანს, ხშირად სამართლებრივი მიდგომა ადამიანებისადმი, მაგრამ ღვთის განკაცების მერე გონი ადრეს გითხარით, მამა თითოეულ ადამიანს უყურებს ძის თვალებით, ანუ ქრისტეს თვალებით გვიყურებს მამა ღმერთი. და იმ ჭრილობებით, რომელიც მან დაიტოვა. როცა ჩვენ ვამბობთ, რომ სამყაროს ვუყუროთ ქრისტეს თვალებით, ეს არც ისე მარტივი საქმეა, იმიტომ რომ თავად მამა ღმერთი უყურებს სამყაროს ქრისტეს თვალებით. ქრისტე გახდა ერთგვარი ის საზომი, ის ნიშნული, რითაც ცოცხალი ყოფიერების მდგომარეობა გაიზომება და ან შეიწყალება, ან განისჯება, მოკლედ ესე ვთქვათ. თავად სამყაროს შემოქმედი მამა, ყოველა წმინდა სამების პირველი ჰიპოსტასი უყურებს ესე სამყაროს ადამიანებს, ამიტომ სასჯელი განჯის უფლება მიეცა განკაცებულ ღმერთს. რათა ყოველნი პატივს სცემდეს ძესა, ვითარცა იგი პატივს სცემენ მამასა. პატივი აქაც აი თანაბარი პატივი მამისა და ძის პატივი თანაბარი აქაც ხაზს უსვავს მამისა და ძის ერთობას. რამე თუ რომელმა არ ასცეს პატივი ძესა, მან არა პატივისცა მამასა, რომელმან მოავლინა იგი. ეხლა შეიძლება ადამიანმა ეკითხოს, ეხლა მე რაში მჭირდება? ეს ჭირდება იმათ, ვისაც იესო ქრისტეს ღმერთობა არ იცის. ასე ვთქვათ, იუდეველებმა არ იცოდნენ, ხო? მუსულმანებმა არ იციან. ეხლა მე რაში მჭირდება ეს, რომ ვინც პატივს ცემს ძეს, პატივი სცემს მამას და რომელიც ძეს პატივს არ ასცემს, მაშინ არც პატივს სცემს მამას, რომელმაც იგი მოავლინა. გვჭირდება, იმიტომ რომ ჩემი პატარა სამღვდელო გამოცდილებით მე ვიცი, რომ ადამიანთა უდიდესი უმრავლესობა, რომელიც თუნდაც ჩემთან შემოდის საუბარზე და ახსარებაზე, ადამიანთა უდიდესი უმრავლესობა პატივს არ სცემს ძე ღმერთს, იმიტომ რომ არ ცხოვრობს ისე, როგორც სახარებაში არის განცხადებული. სიმშვიდით, სიმდაბლით, მორჩილებით, სიყვარულით და ასე შემდეგ იმ სული სიფაქიზით, განუკითხველობით, სიწმინდით, უმანკოებით, იმ ნორმებით არ ცხოვრობს ადამიანი, რომელიც ცხოვრების წესითაც უნდა ვიცხოვროთ, იმიტომ რომ ძე ღმერთი ასე მოგვიწოდებს. ანუ ერთს ამბობს ქრისტე და მეორეს ვაკეთებთ ჩვენ. ქრისტე რომელიც იტყვის, რომ ნუ განიკითხავ, რათა არ განიკითხო და ჩვენ მუდამ განვიკითხავთ. ეხლა მე პატივს ვცემ ქრისტეს, არ ვცემ პატივს, თავისთავად ცხადია. ისწავლეთ ჩემგან მშვიდვარდამ დაბალგულითა, როცა ამას მეუბნება და მე ასე არ ვცხოვრობ, ხო? მე პატივს ვცემ ძეს, არ ვცემ, არ ვასრულებ. აი ამას ნიშნავს ეს სიტყვები ჩვენს გვეკუთვნით. ამინ გეტყვით თქვენ, რამე თუ რომელმა სიტყვანი ჩემნი ისმინეს და აი აქ უფალი რაღაც გარკვეულ საფეხურებს თავაზობს მასთან ურთიერთობის. ამინ ეს არის ჭეშმარიტება დამოწმებული ორჯერ ბეჭედი ამინ ჭეშმარიტებას ნიშნავს. გეტყვით თქვენ, რომ ჩვენს სმენას მოხდეს და არ ავირეკლოთ და პირველი ამბობს, რომელმა სიტყვანი ჩემნი ისმინეს, ეს კი აუცილებლად უნდა ვისმინოთ. ხშირად ვითქვას, ახლას გეუბნებით, სახარებაში ქრისტეს სიტყვების გაგება შეუძლებელია მისი ერთჯერადი ან ეპიზოდური კითხვით. იმისათვის, რომ სახარებაში ღვთის სიტყვა გავიგოთ, ის მუდმივად უნდა ვიკითხოთ წმინდა მამების მიხედვით, რომ ნელ-ნელა მეტად და მეტად გასაგები გახდეს რისი თქმა უნდა ღმერთს, იმიტომ რომ ადამიანური სიტყვით, აი ვერბალურად ისი გადმოცემაც ქრისტეს უნდა არ გადმოიცემა. ის ვერბალურად გადმოცემული ქრისტეს მიერ ნათქვამი უნდა იყოს ჰარმონიაში და თანამშრომლობაში სულიწმინდა ღმერთთან, რომელსაც შენი გული მზად უნდა დახვდეს და ამას ჭირდება განგრძობილი ცხოვრება, სულიერი, ამიტომ რომ წმინდა წერილს რო კითხულობ, ყოველდღე სხვადასხვანაირია შენი სულიერი ცხოვრების ამაღლა ნათქვამია, მაგრამ განვითარების შესაბამისად და თუ შენ სულიერ ცხოვრებაში არაფერი არ ხდება, მაშინ წმინდა წერილს როგორც თავიდან ვერ გაიგებ, ისე რო გახდები 80 წლის მაშინაც ვერ გაიგებ. და შენთვის მოსაბეზრებელი იქნება რუტინა რაღაცა, რომ ერთ და იგივეს კითხულობ, ვერ გაიგებ სიუჟეტი უკვე სეპირატიცი, არ გაინტერესებს, ამიტომ დააკვირდით საკუთარ თავს, თუ თქვენ წმინდა წერილს კითხულობ და არ გაინტერესებთ, თქვენ სულიერად გაჩერებულ მდგომარეობაში ხარ და უნდა გამოფხიზლდეთ. აი ეს არის. ამიტომ პირველი ისმინეს, რომელმა სიტყვანი ჩემნი ისმინა პირველი და მეორე და რწმენეს მომავლინებელი ჩემი
ეხლა კიდე კითხვა შეიძლება ადამიანს გაუშვებს ხომ წამს კაცო და რწმენა ნიშნავს დაჯერებას გვეუბნება უფალი გახსოვთ ხო თაბორის მთაზე მაგისი ისმინეთ ანუ კვლავ მომავლინებელი რწმენა ნიშნავს აბსოლუტურ მორჩილებას ქრისტესადმი. ხას უსავა აბსოლუტურ მორჩილებას, რომელიც ძალიან რთულია, მაგრამ ამას ნიშნავს ეს. აბსოლუტურ მორჩილებას. ანუ მამის რწმენა ნიშნავს ვისმინოთ ძე ღმერთის და აუჯეროთ მას. აგზელებს. აქონდეს ცხოვრება საუკუნო. მხოლოდ ამის მერე მოდის მარადიული სიცოცხლის შესაძლებლობა ამის შემდეგ დგება ჩვენში. და უკვე ხვდებით, რომ არსებობს სულიერი სიცოცხლე, სულიერი სიკვდილი, რომელიც პირდაპირ ბმაში ხორციელ სიკვდილთან არ არის და აქ უნდა ცხოვრება საუკუნო და სასჯელსა იგი არ შევიდეს, ანუ სასამართლოს აღარ გაივლის. ჩვენ ყველანი წარვდგებით სამსჯავროზე, მაგრამ ეს სამსჯარო ვიღაცისთვის საშნელი აღმოჩნდება და ვიღაცისთვის არა. იმის მაგალითი, როგორ შეიძლება სამსჯარო არ აღმოჩნდეს საშინელი, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელია, რომელსაც საშინელი სამსჯაროს მიღმა რა თქმა უნდა ვინედრება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, მაგრამ მიბაძვით და მიმსგავსების სურვილით არათუ ღვთისმშობელს, არამედ ქრისტეს უნდა ვბაზავდეთ და ქრისტეს უნდა გვინდოდეს ქრისტეს მივემსგავსოთ. შედარება ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ მიბაძვით ეს არის ჩვენი ვალდებულება. რადგან ერთი ადამიანი საშინელი სამსჯაროს მიღმა აღმოჩნდა, ანუ სასჯელს არ დაექვემდებარება, თეორიულად შესაძლებელია, რომ ეს ყველა ადამიანს კონდეს. ანუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ უმაღლეს ნიშნულს გვაძლევს წმინდა წერილი, ეს უმაღლესი ნიშნული არის სრულყოფილება ღვთაებრივ, ვიყავით სრულნი, ვითარცა ზეციური მამაა სრული. ამიტომ ასეთი ადამიანზე საუბრობთ. სასჯელსი არ შევა, ანუ მისთვის ეს გარდაცვალება ღვთისწინაშე წარსდგომა, ან უფლის დაბრუნება არანაირი საშიშროებას არ წარმოადგენს ასეთი ადამიანისათვის, რამე თუ ესეთი ადამიანი გარდაიცვალება სიკვდილისაგან ცხოვრებად. ასეთი ადამიანის ფიზიკური სიკვდილი საერთოდ არანაირი, როგორ თქვა, ნეტარებაა უბრალოდ ასეთი ადამიანის გარდაცვალება. ესე იგი ხორციელი თვალის დახუჭვას რომ ვერ მოასწრებს და ქრისტეში რომ გადავა, ყოფიერებით, ქრისტეში გადავა, ღიმილით გადავა, სიხარულით გადავა, ბედნიერების განცდით გადავა, უკან რო არ მოიხედავს. გესმით, ესე გადავა ადამიანი და ეს ყველა ჩვენგან შეიძლება, ყველა ჩვენგანის ცხოვრებაში შეიძლება მოხდეს, თუ ჩვენ სწორად ვიცხოვრებთ. ამინ გეტყვით თქვენ, რამე თუ მოვალს ჟამი და მოვალს ჟამი. მაგრამ მარტო გარდაცვლილებზე რო არ არის საუბარი, აქვე ამბობს და აწვია არს ეს ჟამი. მოვალს, მოვა ჟამი და გარდავიცვლებით. მაგრამ აწვია ეს ჟამი. ის ჟამი, რომელიც დადგება მაშინ, როცა გარდავიცვლებით, ეს ჟამი თან ახლაც არის. თუ რომ ღმერთთან ხო ხვდებით, დრო ძალიან დროისადაც ფარდობით იცნებაა, თანამედროვე ფიზიკოსები ამბობენ და ღმერთთან დრო საერთოდ არ არის. ამიტომ მოვალს ჟამი, მაგრამ ეს ჟამი უკვე აწვია, რა ჟამი? ოდეს მკვდართა ისმინენ სიტყვანი ძისა ღვთისანი და რომელთა ისმინენ ცხონდნენ. ქრისტე გეუბნება, რომ დღეს შემკვდარი შეიძლება იყო. გახსოვთ მკვდრებმა თავიანთი მკვდრები დამარხონ. ეს ხორცში მყოფი ადამიანის მკვდრათმყოფობა არის ყველაზე საშინელი, რომელიც მორწმუნეებს, რომელიც წმინდანებს გულს უთუთხავდა, გულს უფლეთდა, ტიროდნენ ამის გამო. გადახედეთ თქვენს ახლობლებს, თქვენს ოჯახის წევრებს, ნათესავებს, მეგობრებს, რომლებიც ურწმუნოებაში ცხოვრობენ, ამაზე საშინელება, ამაზე დიდი ტრაგიზმი არ არსებობს. ვერანაირი ფიზიკური სიკვდილი ამას ვერ შეედრება, როცა ადამიანი ბერდება უღმერთობაში. გესმით? ამიტომ ჩვენ ვგლოვობთ გარდაცვლილ ადამიანს, რომელიც შეიძლება სულიერად ისეთი დიდი იყო, რომ ცხონდა და ვერ ვგლოვობთ, ან ხშირად არ ვგლოვობთ იმ ადამიანებზე, რომლებიც ცოცხლები კი არიან ხორცში, მაგრამ უღმერთო ცხოვრობენ და მივტირით ხშირად მათ ან ფიზიკურად თუ ავად გახდა, რაღაცა ოჯახი ისე ვერ შექმნა, რაღაც სამსახურში პრობლემა გაუჩნდა, რაღაცა უსამართლოდ მოექცენ, მოვარდებით, მამაო, ჩემ შვილს ასე, ჩემ ახლობელს ასე, ჩემ ქმარს ისე, ჩემ ცოლს ისე. და ამ დროს სულიერად მკვდარია. გესმის, სულიერად მკვდარი დადის სახლში. ეს არის და შესაძლებლობა გადარჩენის, აქ არის ზუსტად. აქ არის რომ მკვდართა ისმინეს სიტყვანი ძისანი, ეს ჟამი ეხლა არისო, რომ ეხლა ისმინეს. და რომელთა ისმინენ ცხონდნენ. რამე თუ ვითარცა აქვს მამას ცხოვრება თავისათვის სათანა, ეგრეცაც ძეს ამოსა, რათა აქ უნდა ცხოვრება თავისათვის სათანა, აქაც მამისა და ძის ერთარსებობაა, როდესაც სიცოცხლის მომნიჭებელია მამა, ანუ ცხოვრება აქ
თავის თავში აქვს სიცოცხლე, არავისგან არ იღებს, ასევე ძესაც თავის თავში აქვს სიცოცხლე, არავისგან არ იგებს, ამიტომ ცხოვრება აქვს საკუთარ თავისათვის სათანა და გასცემს ამ სიცოცხლეს. იმიტომ რომ მამა და ძეს ერთი არსება და ერთი ღმერთი. და ასევე ხელმწიფება მას რაც წეღანავს თქვით, ხელმწიფება მისცა მას სასჯელისაცა ყოფად, რამე თუ ძეკაცისაი არის. სასჯელი, ანუ გასამართლება, ანუ ადამიანს უყურებს ძეღმერთის თვალებით და რატომ უყურებს ძეღმერთის თვალებით ძეს და მამას ხო ერთი ნება აქვს. და თავისი ნება ერთი ნება რატო? და აქვე განმარტავს, რამე თუ ძეკაცისა, ანუ ადამიანური ბუნება მიიღო. და ადამიანური ბუნების ტკივილგამცდელი ბუნებით, რომლითაც ღმერთი ჩვენი ძმა გახდა, ტკივილგამცდელი ბუნებით იყურება თითოეული ადამიანის მიმართ. ამიტომ კიდევ ერთხელ ესეც აქ ხაზგასმულია. და მე გვეუბნება რომ ნუ გიკვირს ეს რაზეც გესაუბრებით, რამე თუ მოვალ ჟამი რომელსა ყოველნი რომელი ისხდნენ საფლავებსა, ისმინონ ხმისა მისისა, აქ უკვე გარდაცვალებულ ადამიანებზე საუბრობს, საფლავში მყოფნი ისმენენ ხმისა მისისა, როცა ბრუნდება უფალი და პასუხისგებლობა როგორ ნაყოფს იღებს. გამოვიდოდიან კეთილის მოქმედი აღდგომასა ცხოვრებისასა, ხოლო ბოროტის მოქმედი აღდგომასა სასჯელისასა. და ეს არის გარდაუვალი. ეს აუცილებლად მოხდება და ვიღაც ადამიანები აუცილებლად აღმოჩნდებიან იქ, სადაც არიან სასჯელის აღდგომა. არ იქ წერია ყველას, მაგრამ ეს არის გარდაუვალი. ვიღაცა იქით აღმოჩნდება, ვიღაცა აქეთ აღმოჩნდება. სამწუხაროდ ისიც ვიცით, რომ ფართია გზა, რომლისაგანაც მიდიან წარწმედისკენ და ბევრი მიდის, ვიწრო და ეკლიანი გზა არის ის, რომელიც მიდის ცხონებისკენ და ცოტა მიდის. უბრალოდ თორსა ჩვენ ვსაუბრობთ ეკლესიაზე, შეიძლება შემზარავი იყოს, რომ ეკლესიაშიც აი ესე მოხდეს დაყოფა. ნუ იქნება ესე, მაგრამ ჩვენი პასუხისგებლობა უდიდესია. მოციქული თესალონიკელთა მიმართ პირველ ეპისტოლეში ეხება მიცვალებულთა საკითხს და სწორედ უფლის დაბრუნებაზე როცა საუბრობს, აი აქ ხას უსვავს, ამას გეტყვით თქვენ სიტყვითა უფლისათა, როცა პავლე ამბობს, რომ უფლის სიტყვით გეუბნებით, ეს ნიშნავს, რომ მას პერიოდულად ეცხადებოდა უფალი. ეს ნიშნავს, რომ უფალმა უთხრა გამოცხადებაში. ხან ამბობს, რომ ჩემით გეუბნებით. ხან ამბობს, რომ უფლით გეუბნებით. ეხლა გვეუბნება, რომ უფლის სიტყვით გეუბნებით. ესე იგი უფალი მას გამოეცხადა და ეს უთხრა და ესეც ქრისტეს სიტყვებია შესაბამისად, რა, ვითარმე ჩვენ ცოცხალნი ესე, აი უფალი დაბრუნდება, ზოგი ცოცხალი იქნება დარჩენილი, ხო თუ მოესწრება. რომელიც და ანტიქრისტეს საშინელებას რომ გაუძლებს და გადარჩება სულიერად, ცოცხალი ვინც იქნება, რომელიც დაშტომილ ვიყვანით მოსვლას ამას უფლისასა, ვერ მივეწიფნეთ შესვენებულ თამად, ანუ გარდაცვალებას ვერ მოვასწრებთ, ჯერ რომ თავადი უფალი ბრძანებითა და ხმითა ანგელოს თავრისაითა და საყვერითა ღვთისათა გარდამოხდეს ზეცით და ეს გარდამოხდენა ზეცით, აი ეს ელვასავით რომ გამობწყინდება უფალი, ხო, აი რაღაც ცეცხლში გაეხვევა რა, საფრთხო ცეცხლში დედამიწა შეიძლება ასე ვთქვა, გარდამოხდა, იმიტომ რომ როგორც ელვა გამობწყინდებაო, ისე გამოჩნდებაო, გვეუბნება და ელვა აქ ხო გამოჩნდება საქართველოში, ამერიკაში ხო უნდა გამოჩნდეს. რა გამოდის? გამოდის, რომ ყველამ უნდა დაინახოს. ესე იგი, აი რაღაცა დიდებული ხდება, გონება მიუწვდომელი უბრალოდ და მკვდარნიგი ქრისტეს მიერი აღდგენ პირველად ხდება აღდგომა, რომელიც ძალიან ხშირად ბევრ მორწმუნეს გათავისებული არ აქვს ეს საიდუმლოება და ამას გვერდსულის და ზოგს არც კი სწამს, ეკლესიაში არის და არც სწამს, რომ მკვდარი აღდგება. და ვისაც სწამს, მან გაიაზროს, რომ ხორცი, რომელიც უნდა აღდგეს, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არა გვაქვს უფლება ხორცის შეურაცხყოფისა. მემთრალეობით, ნარკომანიით, სიძვით, მრუშობით, 1000 უბედურებით, რათაც ბილწავენ ხორცს, არავითარ შემთხვევაში ამის უფლება ჩვენ არ გვაქვს. იმიტომ რომ ეს არის ღვთის ტაძარი. და ამიტომაც მკვდარნი ქრისტეს მიერი აღდგენ პირველად და მაშინ ჩვენ ცხოველი მათთან ერთად და ეს აღდგომა რას ნიშნავს ჩვენ არ ვიცით, ყველა გონებრივად მოეცდებით, გაიაზროთ, ეს არის აბსოლუტურად გონება მიუწვდომელი მოცემულობა, ჩვენ არ ვიცით რა მოხდება, როგორ მოხდება სულისა და სხეულის შეერთება, კვლავ და ეს რას ნიშნავს და რა იქნება ეს არ ვიცით. უბრალოდ ეს არის ტერმინი, რომელიც ესე უნდა მივიღოთ რწმენით, იმიტომ რომ ამის გამოცდილება სად გვაქვს. და მაშინღან ჩვენ ცხოველი, რომ ვინ ცოცხალი ვიქნებით, მათთანავე, ანუ ისინი აღდგებიან და ჩვენც მათთან ერთად ხდება ჩვენი გარდასახვა ხდება და აღტაცება ღრუბლითა შემთხვევათ უფლისა ჰაერთაზე და გახსოვთ, ხო, წმინდა ნიკოლოზ კავასილას ეს საოცარი სახისმეტყველებითი განმარტება, როცა დიდი მზე გამოჩნდება ქვემოდან უამრავი პატარა მზე, ანუ ადამიანები, რომლებიც ცხონებულები არიან, ის მზეები, ზემოდან ტვირთი რო კიდია თოქზე, თოქს რო გადაჭრიდა, სწრაფად რო წამოვა ტვირთი, ოღონდ რო შეაბრუნო ეს. აი ეს ყველას მიზიდულობა გვექნება ამ დიდი მზისკენ, რო გამოჩნდება დიდი მზე ქრისტე, ჩვენ პატარა მზეებს თუ ცხონდებით, ანუ მადლს თუ ვატარებთ, შიგნით პატარა მზეები ვართ,
ასე მიზიდულნი ღვთის მიერ უცებ სწრაფად აღვიტაცნებით, ძალიან დიდი სისწრაფით უფლისაკენ, შემთხვევათ უფლისა ჰაერთაზე და ჰაერთაზე და ნიშნავს აი ამ ხილული სამყაროს მიღმიერი რაღაც ტრანსცენდენტულ ყოფიერებაში გადავდივართ და ესრეთ აი რომ აღვიტაცები და უფლისაკენ მივისწრაფი და უფლისაკენ მივდივართ, ეს განსაცვიფრებელი რაღაცა სანახაობა დახატა წმინდა ნიკოლოზ კავასილმა, ესრეთ მარადის უფლისათანა ვიყოფოდით. აი მარადიულად ქრისტესთან ვიქნებით. რითაც დავიწყეთ, ჩვენი სიცოცხლე კონცენტრირებულია იესო ქრისტეზე, გაქრისტიანებული ადამიანი ამას იაზრებს, ამ რწმენით ინათლება ან ნათლობას გაიაზრებს და მისი ნათლობის აღთქმის აქტუალიზირებას ახდენს, ცხოვრობს შესაბამისად ყოველწამიერად, არა ყოველდღიურად, არამედ ყოველწამიერად და გარდაიცვალება ქრისტეში, სიცოცხლეში გადადის და უფლის დაბრუნების ჟამს შეხვდება ქრისტეს და მარადიულად ქრისტესთან იქნება. ეს არის სამოთხეც, ეს არის სასუფეველიც, ეს არის სიცოცხლეს, ეს არის ბედნიერებას, ეს არის ადამიანური თავისუფლების სრული რეალიზაციაც და ყველაფერის გონება მიუწვდომელი სიკეთე, რომლის წარმოდგენა ამ ეტაპზე ჩვენ არ შეგვიძლია. ამიტომ ფიქრი იმაზე, რომ გარდაცვალებულებს უნდა პატივი მივაგოთ, ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩვენც უნდა გარდავიცვალოთ, ფიქრობთ ასევე იმაზე, რომ ჩვენ შეიძლება აწვე მკვდარნი ვიყოთ სულიერად და უნდა გამოვხიზდეთ და გავცოცხლდეთ ღვთის მიერ და საბოლოო ჯამში ტრაგედია არის არა ის, რომ ადამიანი გარდაიცვალება ხორციელად, არამედ ტრაგედია არის ის, რომ ადამიანი მკვდარია სულიერად, თუ რა თქმა უნდა ის ასეთად დარჩა ყველას ჯვარი გვწერია და უფალმა დაგვიფაროს. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.